გამარჯობა. გმადლობთ, რომ სარგებლობთ Smart Photos ფოტოსესიით. ფოტოგრაფიის 160 წლის იუბილესთან დაკავშირებით დღევანდელი ფოტოსესია უფასოა. დღეს არის უფასო მართლა არ ისე ფოტოსენსორის გააქტიურებისთვის გთხოვთ ობიექტივის წინ ერთხელ შემოტრიალდეთ. კაბინაში წონის გადაჭარბებაა. კაბინაში წონის გადაჭარბებაა. კაბინაში წონის გადაჭარბებაა. მოემზადეთ ფოტოს გადასაღებად. მოდი. ჰა, ეხლა როგორია? მოდი შემო. ესე შეიძლება? შემოდი. ემოცია პირველი. ფოტოს გადაღებამდე შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა აქციაში მხიარული სელფ ფოტო და უამრავ პრიზთან ერთად მოიგოთ კინოს ერთწლიანი აბონემენტი. ამისათვის თქვენი მობილური ტელეფონით გადაიღეთ სელფ ფოტო. არ შემოხვიდეთ, აღარ იღებს, რო შემოდიხარ. ესეც თქვენი უფასო ფოტო. გმადლობთ, რომ სარგებლობთ Smart Photos ფოტოსესიით. არ არის, არ მუშაობს. დღევანდელი ფოტოსესია უფასოა. გთხოვთ მოემზადოთ. ცალკე გავიჩიტე. მაინც დღევანდელი ფოტოსესია უფასოა. გთხოვთ მოემზადოთ. ებაზრე, ებაზა, ებაზრე. ცოტ გაემზადო ცოტა, გამემზადე, აჰა. ემოცია 1. ემოცია 2. ემოცია 3. ემოცია 4. ემოცია 5. ემოცია 6. გოგონი გადი. გადი. მე ვიქნებ შუაში, თქვენ კი არა. კაცო, დედა უნდა იყოს შუაში. ახ მაგ გამარჯობა. გმადლობთ, რომ სარგებლობთ Smart Photos ფოტოსესიით. ფოტოგრაფიის 160 წლის იუბილესთან დაკავშირებით დღევანდელი ფოტოსესია უფასოა. მოიცადო, ორჯერ გავაკეთოთ. გამარჯობა. გმადლობთ, რომ სარგებლობთ Smart Photos ფოტოსესიით. ფოტოგრაფიის 160 წლის იუბილესთან დაკავშირებით დღევანდელი ფოტოსესია უფასოა. თქვენი სიმაღლე ზღვარს მიღმა. გთხოვთ ოდნავ დაბლა ჩაიწიოთ. გთხოვთ ოდნავ დაბლა ჩაიწიოთ. გთხოვთ ოდნავ დაბლა ჩაიწიოთ. თქვენი სიმაღლე ზღვარს მიღმაა. გთხოვთ ოდნავ დაბლა ჩაიწიოთ. კაბინაში წონის გადაჭარბებაა. კაბინაში წონის გადაჭარბებაა. აი იყოს რა, გადი. გადაიღეს. კაბინაში წონის გადაჭარბებაა. კაბინაში წონის გადაჭარბებაა. გადაჭარბებაა. ბავშვი როგორ გააგდეთ? რა თქვა? რა თქვა? რა თქვა? ნამუსი არ გაქვთ. ბავშვი როგორ გააგდეთ, ნამუსი არ გაქვთ. ეს არის TV11-ის ფარული კამერა. ესენი მგონი შაყი..